მნიშვნელოვანია ის დროს აღმოაჩინა მოტოსპორტი და თავიდანვე მთელი შემართებით შეუდგა ვარჯიშს. პირველად მასში დაუინტერესდი, როდესაც 15 წლის ასაკში მოტოციკლი მიიღებს. ამის შემდეგ იყო მონდომება. ბევრი შრომა, ვარჯიში, დავკოლება. 10 საერთაშორისო ტურნირში მონაწილეობა და ჯუნიორ კლასში მეხუთე ადგილი. მინდა მსოფლიო მოტოსპორტში ჩემი ქვეყნის სახელით საუკეთესო გავხდო. ნებისმიერ გამარჯვებაში კი ხარდაჭერა ყველაზე მნიშვნელოვანია.